YouTube-ის მაყურებელი ხარ, დარჩი, იმიტომ რომ შენი აზრი ამ ვიდეოს ბოლოს აუცილებლად დამჭირდება. მოკლედ, ბევრი ფიქრის შემდეგ გადავწყვიტე, რომ დავდო YouTube-ზე ვიდეოები. არ ვიცი რა გამოვა, როგორ გამოვა, მაგრამ ვნახოთ, მე მაინც დავდებ. ისეთ დროს ველოდებოდი, რომ მეთქი მერე დავიწყებ, მაგრამ გადავწყვიტე, რომ მოკლედ რაც იქნება, იქნება რა. მე მაინც მიყვარს ვიდეოების გადაღება, ამიტომ მონტაჟით შესაბამისად ახლა ვაპირებ, რომ დავიწყო და შემოვდგა ფეხი YouTube-ზე. შორთებს კი ვდებ, მაგრამ ახლა ნამდვილი იუთუბერება ხო ვიცით, რომ არის აი ჩვეულებრივი ჰორიზონტალური ვიდეოები, ამიტომ ახლა მჭირდება თქვენი აზრი, გაჩვენებთ რამდენიმე ვარიანტს, რაც მინდა რომ უშუალოდ ვიდეოებში ჩავსვა, ანუ დასაწყისშიც და დასასრულზეც. რაღაც ჩემი ვარაუდებიც მაქვს, როგორც გამოვიყენებ. მაგრამ აი როგორც თქვენ ესე სხვა თვალით შეხედავთ, ამიტომ მითხარით თუ მოგწონთ, რას შეცვლიდით. ვიდეოს რო დავდებ, გამიხარდება თუ მანდაც რჩევებს მომცემთ, რა გავითვალისწინო შემდეგი გადაღებისთვის ან მონტაჟისთვის. და მოკლედ ველოდები თქვენს აზრს.